მუშაობა სადაც ხილნარი და მოცვის პლანტაზე ზუმ ზუმ. ეს ტალენტა მიხა და მარტო. მოძრაობ და რა ხდება რა მდგომარეობა გქონდა? ახლა ჩვენ მოვდივართ მარტვილიდან ინვიტაციოს ამუშავებ. და შეიძლება ტალენტი ის ქვედა საფარზეა, ხო? ხო და მე ვფიქრობ რომ მაქსიმალური აქცია რომ ნაკლები ზიანი მიადგეს მოსახლეობას. ის ქვედა საფარი გას საფარი შეები ძალიან ძლიერი ქარი და ის კანფვარი ფოთოლი და ფოთლებს უკიდია და დახმარდებს რთულია მაგის გაკეთება აი ბატონ თუ გაკეთებს მე გავცელების საჩიროება რეალურად არ არსებობს ვიგი ვარ რეალურად ტექნიკა არსად არსებს ამ დროისთვის არსებული სიტუაცია კონტროლს სრულად ექვემდებარება. მობილიზებულია დასავლეთ საქართველოს მმართველობის 700-მდე მეხანძრემაშველი, 70-ზე მეტი სახანძრო სპეციალური ტექნიკა. დარჩენილია პატარ-პატარა კერები, სადაც მიმდინარეობს სალიკვიდაციო სამუშაოები, თუმცა რელიეფი და ამინდი, კონკრეტულ შემთხვევაში ქარი ართულებს ქრობით სამუშაოებს. მოუწოდებ მოსახლეობას, რომ თავი შეიკავონ სასოფლო სამეურნეო სავარგულების გადაწვისაგან, ვინაიდან ამან შეიძლება გამოუსწორებელ შედეგებამდე მიგვიყვანოს. და ამავდროულად მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს კოორდინაციისათვის, კოორდინირებული მუშაობისათვის ჩვენი სამსახურის წარმომადგენლებთან ერთად.